ავჭალის დასახლებაში მომხდარ უბედურ შემთხვევას, რომელსაც 13 წლის ბიჭის სიცოცხლე ემსხვერპლა თბილისის მერიაში ეხმაურებიან. დედაქალაქის მთავრობა გარდაცვლილის ოჯახს სამძიმარს უცხადებს. თბილისის მერიაში განმარტავენ, რომ აღნიშნული კორპუსი გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან მოყოლებული ავარიულ მდგომარეობაშია. მათივე ინფორმაციით მობინადრეებს ქირით გაყვანა და ავარიული კორპუსების ჩანაცვლების პროგრამაში მონაწილეობა შესთავაზეს, თუმცა მოსახლეობის ნაწილმა უარი განაცხადა. თბილისის განვითარების ფონდი კვლავ გამოთქვამს მზაობას მოხდეს კორპუსის ჩანაცვლება, თუმცა აზუსტებს, რომ ამისთვის მოსახლეობის 100%-იანი თანხმობაა საჭირო. მე და წუხარება გამოთქვა გარდაცვლილი მოზარდის გამო, ეს ნამდვილად დიდი ტრაგედია არის უსამძიმრებ ოჯახს, ახლობლებს. შემთხვევა მოხდა ავჭალაში, ლიბანის ქუჩა 22 ნომერში, ეგრეთ წოდებული ტიტანიკის კორპუსი. მოგეხსენებათ, რომ ეს კორპუსი არის ავარიულ მდგომარეობაში, აქვს შესაბამისი კატეგორია მინიჭებული. მოსახლეობასთან წლების განმავლობაში, როგორც წინა გამგებლებს, მათ შორის მეც მქონდა კომუნიკაცია ჩვენი მხრიდან წლების განმავლობაში არაერთ გზის გაკეთებულა შეთავაზება ქირასთან დაკავშირებით. მე თან მაქვს დოკუმენტი, სადაც ერთ-ერთი მაცხოვრებლის მათ შორის დღეს მე ინტერვიუ ვნახე ერთ-ერთი ქალბატონის, რომელიც საუბრობდა, რომ გამგეობის მხრიდან, მერიის მხრიდან არ ყოფილა რეაგირება, არ ყოფილა შეთავაზება და ზუსტად იმ ქალბატონთან გაგზავნილი წერილი მაქვს. თავად ამ ქალბატონის ხელმოწერილი არის, რომ მან ეს წერილი ჩაიბარა. სადაც ჩვენ მას თავაზობთ ქირით გაყვანას, გარდა ამისა ქალბატონის გარდა ყველა მაცხოვრებელს, ვინც ამ კორპუსში თავაზობთ ჩვენ ქირას, მაგრამ მათი მხრიდან არ ყოფილა არანაირი მომართვა ქირანობასთან დაკავშირებით. პროგრამა რო გახორციელდეს მერიის ჩანაცვლების ავარიული კორპუსებთან დაკავშირებით, საჭიროა მოსახლეობის 100%-იანი თანხმობა. სამწუხაროდ 100%-იანი თანხმობა ამ მოსახლეობისგან არ არის. უბედური შემთხვევა ავჭალაში, ლიბანის ქუჩის 22 ნომერში მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით 13 წლის ბიჭი კორპუსის სახურავზე სკეიტბორდით იყო და სახურავიდან ლიფტის შახტაში ჩავარდა. მოზარდი იაშვილის კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. კლინიკის დირექტორი მოამბესთან საუბარში ამბობს, რომ დაწესებულებაში ბიჭი სიმაღლიდან ვარდნისგან მიღებული დაზიანებებით შეიყვანეს, რომლებიც სიცოცხლესთან შეუთავსებელი აღმოჩნდა. სირენები მოვიდნენ და ხალხიც მოგროვდა. მოვიდა სასწრაფო, მოყვა პატრული, მოყვა სამაშველო სამსახური და კიდევ მეორე საპატრულო ეკიპაჟი. და ეძებდნენ ბავშვს და ტელეფონის ნომერს ხოვლობდნენ, რომ მივაკვლიოდო. იმდენად სიბნელე იყო, რომ ბავშვიც პოვნაც ძნელი იყო. მაგრამ გამოიყვანეს, კი, მადლობა იმათ, ბევრი იწვალეს და გამოიყვანეს ბავშვი, წაიყვანეს ფიქსატორით, სასწრაფო დახმარებით და ორივე ექიმი სასწრაფო დახმარების ორივე ექიმი პირდაპირ ბავშვთან დაჯდა.